მასაც ვერ სამსახურს. და პრეს სამსახურს სად ვიკითხოთ? არ ვიცი, ვერ გეტყვით. თქვენ ხო თანამშრომელები ძანდეთ და არ იცით პრეს სამსახურს სად არის? არა. იქნებ ვინმე დაგველაპარაკოს მაშინ და გავწერ. არავინ არ არის ხელმძღვანელი. უფროსობა არ არის? არა, გასულები არა. აი იქნებ შიგნის რო შეხედან იმართ დაუძახოთ ის და იქნებ ვინმე დაგველაპარაკოს. გვაინტერესებს რეაგირება თუ მოხდა რამე აღნიშნულ ფაქტზე. პოლიციის მხრიდან. არ ვიცი, არ გიპასუხებს, მიმართოთ პრეს სამსახურს. და პრეს სამსახური სად უნახოთ? ამა თქვენ თუ არ აქვთ პრეს სამსახური, სად ვიკითხოთ პრეს სამსახური? ერთი წუთი გაგვეცით რა პასუხი თუ შეიძლება. ის განცხადება. სამსახურიდან ბრუნდებოდი, როდესაც ცხედზე ბატონმა გეგი ჩხეტიანმა თავის თანმხლებ პირთან ნინო ჩხეტიანთან ერთად მანქანა მომართა ჩემსკენ და რომ არ გავწეულიყავი კიდემდე ბოლომდე, იმიტომ რომ იმ ხიდეს არ აქვს ალკე საფეხმავლო გზა. მე აუცილებლად გადამიტანდა ბატონი ჩხეტიანი. ეს გეგი ჩხეტიანი არის უშიშროების თუ კუდის სამსახურის წარმომადგენელი პიროვნება, რომელიც მთელი არჩევნებამდე პერიოდში ატერორებდა მოსახლეობას და პირადად ჩვენ არაერთხელ დაგყვებოდა კუჩში. მე გავაგზელე ჩვეულებრივად სვლა და დაახლოებით 3 წუთში მზიური ჯაფერძის სახლამდე არ მისული. მან იგივე მანევრი გაიმეორა, მანქანა ისევ ჩემსკენ მომართა. იქ არის პატარა აივანი და მე უბრალოდ მოახერხე ახტომა. თორე იგივე იქნებოდა იქაც, მაგრამ შეიძლება რომ მას გადავეტანე. მე შემდეგ მან მინას ჩამოუწია, სიცილი დაიწყო ნინო ჩხეტიანთან ერთად და გამომხედეს და ანუ სიცილით დამცინეს, ასე რომ ვთქვათ, იმის გამო რომ მე გვერდზე გადავედი და არ დავდექი, ბუნებრივია ხო მე თავს ვერ შეგუდებდი მანქანას. ვიყავი ბატონი ბიზნესში დანიასთანაც, მინდა გითხრათ რომ ბატონი ბიზნა მიმიღო ძალიან კარგად, მე საჩივარი დავწერე ბატონ გეგი ჩხეტიანზე და მე ველოდები რომ ისინი რეაგირებას მოახდენენ. მე ვიყავი აქ პროკურატურაშიც, პროკურორის სახელზეც დავწერე განცხადება რომ ვთქვათ გავარკვიოთ რატომ და რის გამო. პლუს ამას ის რომ ბატონი ჩხეტიანი ალკოჰოლის ქვეშ იმყოფებოდა. ჩხეტიანი, მე ვითხო რომ მას სასწრაფოდ ჩაუტარდეს ალკო ტესტი, თუმცა მიუხედავად იმისა რომ ეს მე ყველაფერი დავაფიქსირე 5-ის ნახევარზე, ეხლა არ ვიცი რომელი საათი არის, ჯერ კიდევ არანაირი რეაგირება არ მოხყოლია. მე ვიცი რომ ბატონი ჩხეტიანი განაგრძობს კეიპს ის ნასვამ მდგომარეობაში ქალბატონ ნინო ჩხეტიანთან ერთად, აი ეხლაც დაიარება ზემოთ ქვემოთ მესტის რაიონის ქუჩებს ისე რომ არავინ რეაგირებას არ ახდენს. ფაქტია რომ ის გამიზნულად წამოვიდა ჩემსკენ იმის გამო რომ მე ვარ ინფო9 ჟურნალისტი, აი ეს არის მთავარი მიზეზი.